Κურიაში რამდენიმე დღეა ცხოველების ვაქცინაცია მიმდინარეობს. საქონლის აცრასთან დაკავშირებით რწმუნებულები მოსახლეობას წინას არ აფრთხილებდნენ. Ადგილობრივები ამბობენ, რომ მოსახლეობის ოპოზიციურად განწყობილი მოსახლეობა სოფლის რწმუნებულმა არ გააფრთხილა. ქართული ოცნების წევრი ზურაბ კოტრიკაძის თქმით, ცხოველების პოლიტიზირება და საარჩევნო ნომრების მიხედვით დაყოფა მისთვის მიუღებელია. სოფლის რწმუნებული გია ბერიძე მეცხრე ერთთან სატელეფონო საუბარში ამბობს, რომ მოსახლეობის პოლიტიკური ნიშნით დაყოფა არ მომხდარა. Ჩვენ აგურებენ ამენ ტალღას დაუშვათ. Რა შეიძლება ერთ ადამიანს გაფრთხილება? თუ კი ყველა ოჯახი აბსოლუტურად გაფრთხილებული იყო, გარდა ჩემისა.